რა ხდება ძალიან საინტერესო არის ფსიქოლოგიურად, რომ მე როგორც დიზაინერს არ მაქვს რწმენა, რომ ეს ეხა მოეწონებათ და მოდი დავიკიდებ რა safe choice, გავა მარტივად, თუ იდეა არ მაქვს და არც ვფიქრობ მაგაზე, აი ეგ არის ძალიან ძალიან საინტერესო, არ ვიცი, აი ის მახსენდება iPod-ების, iPod-ი ერქვა ხო? დამავიწყდა სახელი. არც მახსოვს. ის სილუეტები რა Apple-ის ხო? ანუ აი ეგ მაგ დროს ძალიან სიგიჟე იყო რა და აი ნეტა მან დავალება რა იყო თქო, ეხა დავფიქრდი რომ მოდი რაღაც საერთოდ განსხვავებული გავაკეთოთ, თუ უბრალოდ დიზაინერს იმდენად გაუსწორდა ეს პროდუქტი, რომ აი რაღაცა გააძრო და მერე იმაზე აეწყო. აი ყველაფერი საინტერესოა ეგ, მაგრამ იშვიათად ვაწყდები მაგას, რომ აი რაღაცა მიიტან ბრიფს მაგალითად და ახლა ბრიფსშიც არ გაქვს რა ეგ რა, ანუ ბრიფის მიღმა არის ეგ რა. გადაწყვეტა. ხო, აი გადაწყვეტა არის რა, რომ აი და ალბათ ამბიცია და ცოდნა და აი არ ვიცი რა რა არის, მაგრამ ეგ ალბათ ყველა დიზაინერთან მიდის ეგ.